დგება დრო, როდესაც შენი ბოლო აიფონი აღარ იქნება ბოლო აიფონი. როდესაც შეხედავ შენს მობილურს და იტყვი, მგონი დაწოლდა. შეადარებ შენი ფოტოების ხარისხს, აი იმით გადაღებული ფოტოების ხარისხს. და არ შეიმჩნევ. მერე რა რომ ჩემი სიცივეში მალე ჯდება? მერე რა? ტრადიციულად სცენაზე გამოვიან ჰეითერები. ყველა დეტალს გაანალიზებენ და გამოთქმით იტყვიან. შარშანაც იგივენაირი იყო ძმა. და ნაზოგი გადარაზეთ, ხელი არ წამიცდეს. როგორ ვქნა რომ არ მომინდეს? რა საჭიროა ყოველ წელს ახალი გამოვიდეს? მინდა, არ მინდა, მინდა, არ მინდა, მინდა, არ მინდა, მინდა. ჩვენს გვინდა. ყველას გვინდა. არ აიდუღოთ ტვინები. ხომ იცით? ბოლო მოდელები მეფობენ და არა ბოლოს წინები. რას ელოდები? შეგებე. ტახტზე ადის iPhone მე-17. ზუმერი.